მოგესალმებით ყველას. ძალიან დიდი მადლობა, რომ გრძელდება ესეთ გაეროს მოდელირებების სერია, მით უმეტეს ამდენი ახალი მონაწილე დავინახეთ. ჩვენ რად ვართ, რომ კიდევ ერთხელ დელეგეიტორობით მუსას დაუჭიროთ მხარი ჩვენი პროგრამებით. ამ ეტაპზე გვექნება რამდენიმე პროგრამა, მათ შორის მინდა გაცნობოთ, რომ ჩვენ გავაფორმეთ ხელშეკრულება გიორგი პარისთან. იგეგმება ტურები როგორც დისნეილენდის მიმართულებით, ასევე პარიზის, ასევე გიორგი პარისს აქვს სრულიად ახალი პლატფორმა, Drop Voyage, რომლის მეშვეობით თქვენ შეგიძლიათ ნახოთ სხვადასხვა პროგრამები სხვადასხვა ქვეყნებში. ჩვენ საერთოდ დააკვირდეთ, რომ ნახავთ, რომ ჩვენს დედამიწაზე, კენგურუს დედამიწაზე არის სხვადასხვა ქვეყნები და სხვადასხვა გაცვლით პროგრამები, როგორც მოკლევადიანი, ასევე ერთსემესტრული გაცვლები შუალ სკოლებს შორის. და გახსნიან, აი როგორც ხედავთ, საიძერო შეხვიდეთ kenguru.com, აი ესე იწერება ზუსტად, აი აქ როგორც არის მოცემული, ნახავთ თქვენ სხვადასხვა პროგრამებს. მათ შორის ჩვენთან, რა თქმა უნდა, იქნება ინდივიდუალური შეთავაზება ყველასთან. ყველაზე დიდი საუკეთესოთა შორის საუკეთესო რაც ახსენეს, მას ექნება 50%-იანი ფასდაკლება უშუალოდ ამ მოდულზე, სადაც განვიხილავთ ჩვენ სხვადასხვა პროგრამებს, როგორც ერთიორკვირიანს, ასევე სემესტრს, რომელიც ვახსენე და თქვენ სკოლასთან, უმეტეს თუ არსებობს რაღაც ესეთი პროგრამა, მათ მეშვეობით ის ერთთვიანი გაცვლები, რომ დაგეხმაროთ, რომ თქვენ იყოთ კონკურენტული მოსწავლე, რომელიც წავა ამ პროგრამაზე. და მით უმეტეს გექნებათ თქვენ პირდაპირ იწვრობა იმ ალუმნებთან, რომლებიც უკვე წავიდნენ ამ პროგრამებზე და მათ უკვე თავიანთ გამოცდილებიდან გამომდინარე თქვენ ნახავთ როგორ არის შესაძლებელი, რომ იყოთ ის ადამიანი, რომელიც მოხვდება ამ გასულ პროგრამაზე. იმიტომ რომ ATS არის სისტემა, რომელიც გულისხმობს Application Tracking Systems, რომელიც არის საკმაოდ რთული გასავლელი და ჩვენ ეს შევქმნით, ამიტომ შევქმნით კენგურო, რომ თავის 20-ზე მეტ პროექტში არის ყოფილი, აი თვითონ ეხლა რო გადავცემ თავ თვითონ გეტყვით, რომ აი რა ტიპის პროგრამებია ეს და თვითონ რა გამოცდილება მიიღო აქედან გამომდინარე, ამიტომ მე მას გადავცემ ახლა მიკროფონს. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მე პირველ რიგში ორგანიზატორებს ვეტყვი მადლობას ის, რომ ჩვენ აქ გავართ, ამის უკან ძალიან დიდი ბექგრაუნდი, ინფორმაცია და გამოცდილება, რომლებიც სხვადასხვა პროექტებში Erasmus+ იქნება, ეს სხვადასხვა ხალისეობრივი პროექტი იქნება, დაორგანიზებული პროექტი იქნება თუ ასე შემდეგ, ჩვენ ეს პრაქტიკული გამოცდილება უკვე მივიღეთ და გვაქვს სხვადასხვა ვიზიტები ქვეყნებში, როგორიც არის მაგალითად ბრიუსელი, როგორიც არის მაგალითად ესტონეთი და ლატვია და სხვა ისეთი ქვეყნები, რომლებიც ძირითადად საქართველოსთან შედარებით მაღალკვალიფიციური განათლების სისტემას თავაზობენ თავიანთ ახალგაზრდებს და მოსწავლეებს და ზუსტად ამის დანერგვა საქართველოში არის ჩვენი დიდი მიზანი, რომელიც გვინდა, რომ თქვენთან ერთად განვახორციელოთ. მე თითოეულ თქვენგანს ვერ მოგისმინეთ, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ იმას ჩვენ ასე ვთქვათ, მაქსიმალურად ვაფასებთ და მაქსიმალურად ვხედავთ თითოეულ თქვენგანში დიდ პოტენციალს. მე ამით დავიწყე ჩემი სპიჩი და მინდა რომ გითხრათ, რომ თქვენ დაბადებიდან მოყოლებული გაქვთ ღირებულება, რომლის რეალიზაციასაც სჭირდება დიდი შრომა, რომლის რეალიზაციასაც სჭირდება დიდი მხარდაჭერა, როგორც ოჯახიდან, როგორც სხვადასხვა ორგანიზაციებიდან, ასევე თქვენი მეგობრებიდან, თუმცა მთავარი წყარო ამ ყველაფრისა არის მხოლოდ და მხოლოდ შინაგანი მე და მზადყოფნა.